რამდენი ადამიანია, რომელმაც სიცოცხლე გაწიდა თავის ქვეყნისთვის. მოდი მოვიხაროთ მუხლი მათ წინაშე ერთი წუთი და წავიდეთ მერე. სიჩუმე, სიჩუმე. დიდება გმირებს! დიდება გმირებს! დიდება გმირებს! დიდება გმირებს! მე რომ ვარსებობ როგორც ხელოვანი და როგორც მომღერალი, არის დამსახურება ევროპის. არის დამსახურება იმის, რომ თავის დროზე ძალიან ბევრი ბრძოლა, შრომა და წვალება მომიწია მე და ჩემს ოჯახს, რომ წავსულიყავი და მიმეღო განათლება ევროპაში და გამختارიყავი მომღერალი, გამختارიყავი ის ადამიანი, ვისაც დღეს ყველა ვიცნობთ, ხომ? ამის გარეშე ყველა იმ ადამიანს, რომელიც დღეს აქ დგას, ახალგაზრდებს ვგულისხმობ განსაკუთრებით, არ ექნებათ არანაირი შესაძლებლობა, რომ გავიდნენ ქვეყნიდან, მიიღონ განათლება, ეს განათლება დააბრუნონ, გამოცდილება უკან ისევ ჩვენ ქვეყანაში და ვუსურვებ ყველა იმ ახალგაზრდას, რომელიც დღეს აქ დგას, რომელიც იბრძვის საკუთარი მომავლისთვის, რომ არასდროს არ გაევლოს ის სირთულეები და მათთვის იყოს ადვილი გასვლა ქვეყნიდან, განათლების მიღება, გამოცდილების მიღება, მსოფლიოს ნახვა, გაბედნიერება და იმ პოზიტივის და ბედნიერების უკან დაბრუნება საქართველოში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ინტეგრაცია მოხდეს.